საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობათ. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილის თემა კვლავ გაგრძელება წინან გაკვეთილისა და ისევ დნობაზე ვისაუბრებთ. ოღონ ამჯერად ცოტა უფრო დნობის, კონკრეტულად დნობის ტემპერატურას და გამყარების ტემპერატურაზე გვექნება საუბარი, ასევე გავეცნობთ ახალ ფიზიკურ სიდიდეს, რომელსაც დნობის სითბო ეწოდება. შეგახსენებთ, დნობა ეს არის პროცესი, რომლის დროსაც ნივთიერება, მყარი ნივთიერება გადადის თხევადში. დნობის პროცესში, როგორც უკვე ვნახეთ ჩატარებული ცდებიდან, დნობის პროცესში არიცვლება ტემპერატურა, სანამ მთლიანად არ დადნება მყარი სხეული, ტემპერატურა უცვლელია. დნობის ტემპერატურა სხვადასხვა ნივთიერებისთვის არის სხვადასხვა. მაგალითად, ცნობილია, რომ ტიტანი არის ძალიან ძნელად დნობადი ნივთიერება, 1650 გრადუსეც კი არ არის საკმარისი, 1650 გრადუსიც კი, რომ მან დნობა დაიწყოს, და ეს არის ნივთიერება, რომლისგანაც ამზადებენ მაგალითად თვითმფრინავის კორპუსებს, და გასაგებია, რატომ არის არჩეული ამ მიზნისთვის ძნელად დნობადი ლითონი, იმიტომ რომ ატმოსფეროში დიდი სიჩქარით მოძრაობისას, ატმოსფეროს ან ხახუნის შედეგად უნდა ყველანაირად დაცული უნდა იყოს, ასე ვთქვათ, კორპუსი იმისათვის, რომ გახურების შედეგად რამე დნობის მაგვარი პროცესი არ წარიმართოს. გალიუმი ეს არის ნივთიერება, რომელიც შეიძლება რომ ხელის გულზეც, ანუ ადამიანის ჩვეულებრივი ადამიანის ტემპერატურაზეც კი დნება. ყინულის ზნობის ტემპერატურა თქვენ იცით, მოგეხსენებათ, რომ ეს არის 0 გრადუსი ცელსიუსი და ასე შემდეგ. სხვადასხვა ნივთიერება სხვადასხვა დნობის ტემპერატურა აქვს და დნობის პროცესში ეს ტემპერატურა უცვლელია. განსხვავებით მყარი სხეულებისგან, ამორფული სხეულების დნობის ტემპერატურა არ არის ერთი განსაზღვრული ტემპერატურა, იმიტომ რომ თქვენ ალბათ გინახავთ, როგორ დნება სანთელი. ის ჯერ რბილდება და მერე თანდათანობით გადადის თხევად მდგომარეობაში და აი ამ დნობის პროცესში, ასე ვთქვათ, მისი ტემპერატურა განუწყვეტლივ იცვლება. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ სხვადასხვა ნივთიერების დნობის ტემპერატურებს ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს. დააკვირდით ცხრილს და შევეცადოთ ცხრილის მონაცემების მიხედვით გარკვეულ კითხვებზე გავცეთ პასუხი. მაგალითად, რომელ აგრეგატულ მდგომარეობაში იმყოფება ვერცხლის წყალი მინუს 35 გრადუს ცელსიუს ტემპერატურაზე? თუ ცხრილში მოძებნით ვერცხლის წყლის დნობის ტემპერატურას, ეს არის მინუს 39, ამიტომ მინუს 35 გრადუსზე ვერცხლის წყალი ჯერ კიდე იმყოფება, ასე ვთქვათ, თხევად მდგომარეობაში და მინუს 29 გრადუსთან გაცივების შედეგად ის მყარდება. შესაძლებელია თუ არა, რომ ჰაერის ტემპერატურის გაზომვა ვერცხლის წყლიანი თერმომეტრით, მაგალითად იმ დროს, როცა ჰაერის ტემპერატურა არის მინუს 29 გრადუს ცელსიუსზე უფრო დაბალი. გასაგებია, რომ არ შეიძლება, იმიტომ რომ მინუს 29 გრადუს ცელსიუსზე ვერცხლის წყალი უკვე მყარდება, ამიტომ ვერცხლის წყალი ამ მიზნისთვის არ გამოდგება. მაშ რომელი სითხე შეიძლება გამოვიყენოთ თერმომეტრებში ამ მიზნით? ეხლა თუ ცხრილის მონაცემებს დააკვირდებით, სპირტის დნობის და იგივე გამყარების ტემპერატურა არის მინუს 114 გრადუსი ცელსიუსი და მინუს 114 გრადუსზე სპირტი მყარდება. ამიტომ სპირტი მინუს 29 და უფრო ქვემოთ ჰაერის ტემპერატურის პირობებში შესაძლებელია, რომ თერმომეტრებში გამოვიყენოთ ამ მიზნით, შეიძლება რომ თერმომეტრში, ასე ვთქვათ, სპირტი გამოვიყენოთ, რომ გავზომოთ ჰაერის ტემპერატურა. შეკითხვაა ასეთი: რა მოხდება, თუ კალის ჯარისკაცს გამდნარ ტყვიაში ჩავაგდებთ? ნახოთ, ცხრილში კალის დნობის ტემპერატურა არის 232 გრადუსი ცელსიუსი, ხოლო ტყვიის არის 327 გრადუსი ცელსიუსი. ამიტომ თუ გამდნარ ტყვიაში ჩავაგდებთ კალის ჯარისკაცს, ჯარისკაცი დაიწყებს დნობას. თუ ტყვიის ჯარისკაცს ჩავაგდებთ გამდნარ კალაში, მაშინ გამდნარი კალა 232 გრადუსზე დნება კალა და ჯარისკაცი იქნება თუ სხვა ფიგურა თავის ფორმას შეინარჩუნებს, რადგან ტყვიის გასადნობად საჭიროა 327 გრადუსი ცელსიუსი ტემპერატურა.
შემდეგი შეკითხვა შეიძლება თუ არა რომ ქარვა ტყვის ჭურჭელში გავადნოთ. Karvis dnobis temperatura tu daakvirdebit tsxrils nakhavt rom aris 360 gradusi celsiusi kholo tqvisa 327 gradusi celsiusi amiton im dros rotsa karva dnobas iqebs tqvia upe gamdnaria da amiton tskhadi aseti ჭურჭელი tqvisa rogorts aseti 360 gradusi agari arsebebs forma ikneba dakarguli da tkhvel mdgomareobashi ikneba tqvia amiton shesabamisat karva tqvis ჭურჭელში ar sheidzleba ro gavadnot magram sheidzleba ro gavadnot okros ჭურჭელში იმიტომ რომ ოქროს დნობის ტემპერატურა 1064 გრადუსი ცელსიუსია. შეიძლება თუ არა რომ ცეზიუმისგან სამკაულები დავამზადოთ. ცეზიუმი ეს არის ლითონი, რომელიც ასე ვთქვათ 29 გრადუს ცელსიუსზე დნება, ამიტომ სამკაულების გაკეთება არ არის არ შეიძლება ცხადია, იმიტომ რომ ადამიანის სხეულის ჯამთელი ადამიანის სხეულის ტემპერატურა თქვენ ცით რომ სადღაც 36 და 8-დან 37 გრადუს ცელსიუსამდე, ამიტომ ამ ტემპერატურაზე ცეზიუმი დნობას დაიწყებს. ურთიერთქმედების ხასიათი სხვადასხვა ნივთიერების მოლეკულებს შორის სხვადასხვანაირია, ამიტომ შესაბამისად თუ კი უკვე ნივთიერება მიყვანილია დნობის ტემპერატურაზე, იმისათვის რომ კრისტალური მესერი მყარი ნივთიერებისა მთლიანად დაიშალოს, სხვადასხვა სითბოს რაოდენობა საჭირო, რომ გადავცეთ უკვე დნობის ტემპერატურაზე მიყვანილ ნივთიერებას და შემოაქვთ ასე ვთქვათ სხვა აი ამ სხვა განსხვავებულობის დასახასიათებლად შემოაქვთ ეგრეთ წოდებული ფიზიკური სიდიდე, რომელსაც დნობის კუთრის სითბო ჰქვია. დნობის კუთრის სითბო ეს არის სითბოს რაოდენობა, რომელიც საჭიროა დნობის ტემპერატურაზე მიყვანილი 1 კილოგრამი მასის ნივთიერების სრულად დასადნობად და იმავე ტემპერატურის სითხეთ გადაქცევისთვის. დნობის კუთრის სითბოს აღნიშნავენ ლამბდათი, ლამბდა და ვიმეორებ, ეს არის, ანუ დნობის კუთრის სითბო, ეს არის სითბოს ის რაოდენობა, დნობის კუთრის სითბო, კუთრის სითბო. გასაგებია, ეს კუთრის თვითონ სითბო რაზე მიგვანიშნებს? ეს არის ყველა ნივთიერებისთვის განსხვავებული სიდიდე და მიგვანიშნებს, ასე ვთქვათ, გვიჩვენებს თუ რა სითბოს რაოდენობა უნდა გადავცეთ დნობის ტემპერატურაზე მიყვანილ 1 კილოგრამი მასის ნივთიერებას იმისათვის, რომ ის დადნეს და იმავე ტემპერატურის სითხეთ გადაიქცეს. მაგრამ თუ გვაქვს არა 1 კილოგრამი, არამედ M მასის ნივთიერება, მაშინ სითბოს რაოდენობა, რომელიც საჭიროა იმისათვის, რომ M მასის ნივთიერება დნობის ტემპერატურაზე მიყვანილი უკვე გადაიქცეს იმავე ტემპერატურის სითხეთ, ანუ სრულად დადნეს, გამოითვლება ფორმულით. ხუთი აღინიშნება თქვენი ცით სითბოს რაოდენობა და გამოითვლება ფორმულით ლამბდა გამრავლებული M-ზე. ანუ სითბოს ის რაოდენობა, რომელიც საჭიროა დნობის ტემპერატურაზე 1 კილოგრამი ნივთიერების დასადნობად, უნდა გამრავლდეს მასაზე, იმისათვის რომ გამოვთვალოთ ის სითბოს რაოდენობა, რომელიც საჭიროა დნობის ტემპერატურაზე მიყვანილი M მასის ნივთიერების სრულად დასადნობად. რა არის დნობის კუთრის სითბოს ერთეული? ამისათვის, მოდი, ეცეთ ასეთნაირად, ლამბდა გამოვსახოთ ფორმულიდან, ეს არის Q-ს შეფარდება M-თან. Да, დავადგინოთ მისი ერთეული C სისტემაში. შესაბამისად, ლამბდას ერთეული C სისტემაში, ეს არის სითბოს რაოდენობის ერთეული C სისტემაში, შეფარდებული მასის ერთეულთან C სისტემაში. ეს არის თქვენი ცით, რომ სითბოს რაოდენობის ერთეული C სისტემაში არის 1 ჯოული და შეფარდებული მასის ერთეულთან C სისტემაში 1 კილოგრამთან. საბოლოო ჯამში მივიღებთ, რომ დნობის კუთრის სითბო იზომება ერთეულები, რომელიც ასე ვთქვათ, წარმოადგენს ჯოულისა და კილოგრამის ფარდობას. ჯოული შეფარდებული კილოგრამთან, ეს არის ერთეული, რა ერთეულებში დნობის კუთრის სითბო იზომება. დნობის კუთრის სითბო, როგორც უკვე ვახსენეთ, სხვადასხვა ნივთიერებისთვის არის განსხვავებული. თქვენ კადრში ხედავთ ცხრილს, სადაც მოცემულია ზოგიერთი ნივთიერების დნობის კუთრის სითბო ნორმალური ატმოსფერული წნევის დროს.
დააკვირდით ცხრილის მონაცემებს და შევეცადოთ შემდეგ კითხვებზე გავცეთ პასუხი. Რას ნიშნავს სპილენძის დნობის კუთრი სითბოა 2.1 მიათედი გამრავლებული 10 ხარისხად 5-ზე? დააკვირდით ცხრილში მოცემულია ასე ვთქვათ მამრავლები და შემდეგ მას აუცილებლად უნდა გამრავლდეს ზემოთ სათაურად აწერია, სათაურის გვერდზე აწერია 10 მამრავლი 10 ხარისხად 5, ანუ სპილენძის ცნობის კუთრი სითბოა 2.1 გამრავლებული 10 ხარისხად 5 ჯოული კილოგრამთან. რას ნიშნავს ეს მონაცემი? ეს მონაცემი ნიშნავს, რომ იმისათვის, რომ დნობის ტემპერატურაზე მიყვანილი სპილენძი 1 კილოგრამი მასის სპილენძი სრულად დავადნოთ და მივიღოთ იმავე ტემპერატურის თხევადი სპილენძი, საჭიროა 2.1 მიათედი გამრავლებული 10 ხარისხად 5 ჯოული სითბოს რაოდენობა. შემდეგი შეკითხვა: რა სიდიდით შეიცვლება 1 კილოგრამი მასის ალუმინის სხეულის შინაგანი ენერგია მისი დადნობისას? ჩვენ ვიცით, რომ დნობის პროცესში ნივთიერებას უნდა გადავცეთ დამატებითი სითბოს რაოდენობა და მისი შემადგენელი ნაწილაკების პოტენციალ კინეტიკური ენერგია მუდმივ რჩება ამ დროს და გადაცემული სითბოს რაოდენობის ხარჯზე იცვლება მოლეკულების პოტენციური ენერგია. და სწორედ ამ პოტენციური ენერგიის ზრდის შედეგად იღვევა კრისტალური მესერი, მაგრამ საერთო ჯამში იზრდება სხეულის ნივთიერების შინაგანი ენერგია დნობის პროცესში და დნობის შინაგანი ენერგიის ნაზრდი გაუტოლდება სითბოს იმ რაოდენობას, რა რაოდენობაც გადაეცემა დნობის პროცესში 1 კილოგრამი მასის ალუმინის სხეულს. და 1 კილოგრამი მასის ალუმინის სხეული რომ სულად დავადნოთ, იგულისხმება, რომ უკვე დნობის ტემპერატურაზეა მიყვანილი, საჭიროა ცხრილის დააკვირდით 3.9 გამრავლებული 10 ხარისხად 5 ჯოული სითბოს რაოდენობა. შესაბამისად, 1 კილოგრამი მასის ალუმინის სხეულის შინაგანი ენერგიაც მისი დადნობისას ამ სიდიდით 3.9 გამრავლებული 10 ხარისხად 5 ჯოულით შეიცვლება. თქვენ ასევე იცით რომ ნივთიერება მყარდება, კრისტალდება იმავე ტემპერატურაზე, რა ტემპერატურაზეც ის დნება. ანუ ტემპერატურები დნობისა და კრისტალიზაციის არის ერთი და იგივე და კრისტალიზაციის პროცესშიც ტემპერატურა არ იცვლება და ენერგიის მუდმივობის კანონის თანახმად თქვენ ხვდებით, რომ კრისტალიზაციის პროცესში გამოიყოფა სითბოს ის რაოდენობა, რა რაოდენობა, ზუსტად ის რაოდენობა, რა რაოდენობაც შეიმთქმება დნობის პროცესში. ამიტომ თუ კი ნივთიერება მიყვანილია გამყარების ტემპერატურაზე, კრისტალიზაციის ტემპერატურაზე და მისი ასე ვთქვათ, იმ პროცესის შედეგად, რის შედეგადაც მთლიანად გამყარდება ნივთიერება, გამოიყოფა ამ დროს სითბოს რაოდენობა, რომლის სიდიდეც გამოითვლება ზუსტად იმავე ფორმულით, რა ფორმულითაც დნობის სითბოს გამოვთვლით, ოღონდ გამოყოფილი სითბოს რაოდენობა ცხადია შთანთქმული სითბოს რაოდენობისგან ნიშნით განსხვავდება და კრისტალიზაციის დროს გამოყოფილი სითბოს რაოდენობა გამოითვლება ფორმულით მინუს ლამბდა m-ი. მინდა ხაზი გაუსვა კიდევ ერთხელ, რომ ეს ფორმულაც, ანუ დნობის პროცესში შთანთქმული სითბოს რაოდენობის გამოსათვლელი ფორმულა და კრისტალიზაციის პროცესში გამოყოფილი სითბოს რაოდენობის გამოსათვლელი ფორმულაც გამოიყენება იმ შემთხვევაში, თუ ნივთიერება მიყვანილია დნობის ტემპერატურაზე და მის შემდგომ დადნობას ვაკვირდებით, ან ნივთიერება მიყვანილია კრისტალიზაციის ტემპერატურაზე, გამყარების ტემპერატურაზე. ეს იყო ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა: დნობის და გამყარების ტემპერატურა, დნობის კუთრის სითბო. ამით გაკვეთილი ამოწურულია, კარგად ბრძანდებოდეთ.